გამარჯობა ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. დღეს 2026 წლის 7 ივლისია. პირდაპირ ეთერში არის კომენტატორ რეკორდსმენის საქართველოს დამსახურებული ცნელის თბილისის საპატიო მოქალაქის ბატონ ჯამლეთ ხუღაშვილის სახელობის საავტორო სპორტული ტელეგადაცემა, რომლის წამყვანი ვარ მე, სოხუმელი ჟურნალისტი თენგიზ პაჭკორია. დღევანდელი გადაცემების თემები იქნება კალათბურთი რასაკვირველია, საქართველოს ეროვნული ნაკრების უდიდესი წარმატება, სპორტულ ჟურნალისტთა საერთაშორისო დღე და კონტაქტური კარატე. მინდა წარმოვადგინოთ დღევანდელი გადაცემის სტუმრები. გადაცემის დებიუტანტს ვერ ვიტყვი ბატონ ჯამლეტს რომ იყავდა და ბატონ ჯამლეტი რომ იყო ცოცხალი, იმ დროსაც რამდენიმეჯერ იყო ბატონ ვლადიმერ შენგელია გადაცემაში. ვლადიმერ შენგელია, საქართველოს კონტაქტური კარატეს ფედერაციის, ეროვნული ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის კონტაქტური კარატეს ფედერაციის პრეზიდენტი, შავი ქამრის მფლობელი, მესამე დანის დიახ და კიდევ აქვს რამდენიმე პოზიციაზე, როცა გადავცემ სიტყვას, აუცილებლად უფრო ფართოდ წარმოვადგენ მას, როგორც ადამიანს, რომელიც თითქმის მთელი ცხოვრება არის სპორტში, მამამისიც იყო სპორტში, სპორტსმენი და დეტალურად გეტყვით მერე. და ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარი არ ეწყდება მიშას, რომ მეორე სტუმრად ვასახელოთ, ხშირად არის მიშა აბაიშვილი, საქართველოს სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი. დიდი მადლობა მიშა, დიდი მადლობა ბატონ ვლადიმერ რომ მობრძანდით. მადლობა მოწვევით. მიშა აბაიშვილი 2016 წლიდან 2024 წლამდე იყო საქართველოს სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციის პრეზიდენტი. 24 წლის ნოემბრიდან ბატონი გიგა გვენცაძე არის პრეზიდენტი და მიშა არის ამ ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი. სანამ გადავცემდი სტუმრებს სიტყვას, რასაკვირველია კიდევ ერთხელ გავიმეორებ, გადაცემა მინდა დავიწყო სულ პატარა მიმოხილვით, შეიძლება ითქვას პატარა კადრებსაც ვაჩვენებ, საქართველოს საკალათბურთო ეროვნული ნაკრების შესანიშნავ ბრწყინვალე გამარჯვებაზე ესპანეთის ნაკრებთან. ეს იყო მსოფლიო ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის ჯგუფის ბოლო მატჩი. საქართველოს ნაკრებმა გაახარა მთელი საქართველო და გააოცა ნახევარ მსოფლიო ალბათ. საქართველოს ნაკრებმა ანგარიშით 91-99 დაამარცხა ოვერტაიმში, დამატებით დროში დაამარცხა ესპანეთის უძლიერესი და ტიტულოვანი ნაკრები. ზუსტად ეს მოხდა 5 ივლისს. ზუსტად 4 წლის წინ 22 წლის 4 ივლისს საქართველოს ნაკრებმა იგივე მსოფლიო ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის მატჩი დაამარცხა აქვე თბილისში იგივე არენაზე ესპანეთის ნაკრები და ყველას ახსოვს გასული წლის 25 წლის ევრობასკეტი, როცა ჩვენმა ნაკრებმა მოახერხა ესპანეთის ტიტულოვანი ნაკრების მოქმედი ჩემპიონის დამარცხება. კვიპროსში იყო ეს უკვე ჯგუფური ეტაპი და ჩვენმა ნაკრებმა ამ მსოფლიო ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის ამ ჯგუფში მესამე ადგილი დავიკავეთ და მოვიპოვეთ. მანამდეც იყო ეს გარანტირებული დანიასთან მატჩის შემდეგ, მაგრამ უკრაინასთან რომ მოგვეგო რიგაში და აქ ესპანეთთან, მაშინ მეორე ადგილით გავდიოდით, მაგრამ შემდეგი ჯგუფური ეტაპზე რასაკვირველია ითვლება ის ქულები, ის გამარჯვებები, რომელიც იყო ამ პირველ ეტაპში. ჩვენ ხვდებით მონტენეგროს, პორტუგალიას და საბერძნეთს, ერთი მატჩი გასვლა, მეორე მატჩი სახლში. იწყება ეს შემდეგი რაუნდი 28 აგვისტოს, როცა საქართველოს საკალათბურთო ეროვნული ნაკრები სახლში თბილისში შეხვდება მონტენეგროს ნაკრებს. 31 აგვისტოს არის გასვლა პორტუგალიასთან, მერე არის ნოემბრის პანჯარა, მერე არის თებერვლის ბოლო მარტის დასაწყისში და მე და მიშა გადაცემის წინ საუბრობდით, რამდენი მოგება გვინდა ჩვენ. ეს იყო კადრები პირველი არხის რეპორტაჟიდან, მეორე ტაიმის ძირითადი დროის ბოლო წუთები იყო. და მიშა მინდა გთხოვოთ ახლა თქვენ 1-2 სიტყვით კალათბურთზე, მე რომ გადავიდეთ სხვა თემებზე. თქვენ როგორ ფიქრობთ მიშა, რამდენი მოგება იქნება საკმარისი იმისათვის, რომ
იმ მეორე ეტაპზე საკვალიფიკაციო რაუნდის მეორე ეტაპზე ჩვენ სამეულში უნდა მოხვდეთ რომ მეორეჯერ გავიდეთ სოფლიო ჩემპიონატზე. მადლობა პირველ რიგში მივესალმები ტელეობიექტივის მაყურებელს და სპორტის კომაქს და ყველას მიულოცავ გუშინდელ მართლაც ფანტასტიურ და წარმოუდგენელ გამარჯვებას მით უმეტეს იმ ფონზე რომ უკრაინის ნაკრებთან მოდი ვთქვათ რომ არც თუ ისეთ ძლიერ და ტოპ ნაკრებთან ჩვენ დავმარცხდით იქ იყო რაღაცა სხვა მომენტები იქ პროვოკაციაზე წამოაგეს ჩვენი მოთამაშეები გვაკლდა მაგრამ ასეა თუ ისე იქ დავმარცხდით და შემდეგ უკვე აღარავის აღარ ჯეროდა რომ აქ უკვე თბილისში საკუთარ თითქმის ხო ნუ თითქმის აღარავის აღარ ჯეროდა გარდა თვითონ კალათბურთელებს რომლებიც აცხადებდნენ რა თქმა უნდა ჩვენ ხა გულშემატკივარი სუბიექტურია და სურო NBA-ს იმას Dream Team-ს ეთამაშებოდა იქაც რაღაცა შუტავი იმედი შეიძლება გქონდეს მაგრამ რეალობას თუ თვალს გაუსვამთ ხა ასეთი ტიტულოვანი გუნდი საუკეთესო შემადგენლობით ჩამოსული ძალიან კარგ ფორმაში და შენ აი იმ რაღაცა ფსიქოლოგიური სტრესით მოდიხარ რომ უკრაინასთან წააგე თამაში რომელიც არ უნდა წაგეგო და აი ამ ვითარებაში უკვე მართლა რწმენა და ისა ნდობა იმისა რომ ჩვენ შეიძლება რაღაცა გვექნა ნაკლები იყო მე შენ გაგახსენებ თენგიზ რომ შარშან ევროპის ჩემპიონატზე ჩვენ არამხოლოდ დავამარცხეთ ჯგუფში ესპანეთის ეს უძლიერესი ნაკრები და მოქმედი ჩემპიონი არამედ ჯგუფში ჩავტოვეთ ამ გამარჯვება მორალურად განადგურდა ჩავტოვეთ ეს ესპანეთი რომელიც აბსოლუტურად წარმოუდგენელი შედეგი იყო და პლუს ამას შემდეგ ასევე უკვე პლეიოფში გავედით და იქ საფრანგეთს მოვუგეთ სადაც ასევე არავინ არ გვთვლიდა ჩვენ ფინეთთან ბოლოს ხო ნუ ხა იქ ფინეთთან უკვე ჩვენ იმედი გაგვიშთა რომ შეიძლება 4 ხუთში შესულიყავით და ახლა გამემეორებ მიშელ შეკითხვას კი ბატონო რამდენი მინიმუმ რამდენი 6 მატჩიდან 4 მოგება ყოფილის კიდევ ხო ერთი რამე მინდა აღვნიშნო განსაკუთრებული როლი ჩვენი კაპიტნის თორნიკე შენგელიასი აუცილებლად უნდა გამოყოთ რომელსაც ყველა დროის საუკეთესო შედეგი დააფიქსირა ხო 37 ქულა 10-ზე მეტი საქართველოს ნაკრებში არავის არ ქონია აქამდე ეს არის ყველა დროის საუკეთესო შედეგი და ნუ აშკარაა რომ თუ თორნიკეს თამაში მისდის ვინც გინდა ყვავდეს მეტოქო იმას უკვე ნაკლები მნიშვნელობა აქვს და პლუს მარკისიდმა ძალიან მაგრამ ითამაშა 32 ქულა დააგროვა ჯამში ამ ორმა კალათბურთელმა 71 ქულას 69 ქულას მოუყარეს თავი რაც 3/4-ია მთელი მოპოვებული მიშელ მესამეჯერ გეკითხებით რამდენი მოგება გჭირდება რა არის იცი ძალიან რთული ჯგუფია საბერძნეთი ჩერნოგორია პორტუგალია ხო საბერძნეთის ზალაზე ყველას კარგად მოეხსენება თან სავარაუდოდ მთავარი ანტეტოკუმპოცეყოლებად ამ აგვისტოს ფანჯარაში იმიტომ რომ NBA ჯერ არ არის დაწყებული თუმცა ჩვენ აგვისტოში არ თამაშობთ მათთან მონტენეგროსთან და პორტუგალიასთან ჩვენ ხო კი ბატონო და მაშინ ხო აი მონტენეგროსთან და პორტუგალიასთან ზუსტადაც ნამდვილად არ გვინდოდა მაგათთან შეხვედრა იმიტომ რომ ნოემბერში არც ჩვენ გვეყოლება NBA-ს წარმომადგენლები არც მათ და უფრო თანაბრდება ძალები და შესაბამისად მაინც არ პასუხობს მიშელ რამდენი რთულია მე მგონია რომ ამ წუთას გვაქვს 3 მოგება საუკეთესო შედეგი აქვს ესპანეთს 5 მოგებით და ძალიან მაღალი ალბათობით შეიძლება ვთქვათ რომ ეს ადგილი უკვე ეს გუნდი გასულია შემდეგ ეტაპზე დიდი ალბათობით შემდეგ მოდიან მონტენეგრო და უკრაინა 4 მოგებით და ჩვენ და პორტუგალიას გვაქვს 3 მინიმუმ 4 მოგება შეიძლება არ გვეყოს 4 მოგება გვეყოფა 4 მოგება 7 მოგება გავიხდება და ძირფასო ტელემაყურებლებო 26 წლის 7 ივლისს მიშელ აბაიშვილმა თქვა რომ სავარაუდოდ 99% 4 მოგება გაგვიყვანს ჩვენ ჯგუფიდან. ახლა სარგებლობ შემთხვევით და მივმართავ პორტუგალიაში, საბერძნეთში და მონტენეგროში მცხოვრებ ჩვენ თანამემამულეებს, ქართველებს და არა მარტო ქართველებს, ვინც საქართველოსდან იქ არიან. საქართველოს კალათბურთის ფედერაციის გვერდზე არის მატჩების განრიგი, ყოველ სხვაგანაც შეგიძლიათ ნახოთ და მოემზადეთ, როცა ჩვენი ნაკრები ჩავა პორტუგალიაში, კომაგობა მარტო ტრიბუნებზე არა, ვიცით კომაგობა, მაგრამ მაინც გთხოვთ, არამედ დახვედრა აეროპორტში, ვარჯიშზე, ქუჩაში, სასტუმროსთან ახლოს, ეს ყველაფერი დადებითად მოქმედებს ჩვენ სპორტსმენებზე და რასაკვირველია მატჩის დროს, ოღონდ მატჩამდე 40 წუთით ადრე უნდა მიხვიდეთ დარბაზში, რომ მოთელვის დროს ჩვენმა სპორტსმენებმა იგრძნო, რომ ქართველების ზიან თავისი დროშებით ძალიან დიდი мотиваცია კალათბურთელებისგან, ვიცით და ხელბურთელებისგან, დარბაზში ხედავენ მატჩამდე ნახევარსაათით ადრე ქართველების დროშებით და ბავშვებს და ქალბატონებს და მამაკაცებს ძალიან კარგ ხასიათზე მოდიან. და იმედი გვაქვს
მიშელი რომ ჩვენ გვაქვს იმის პოტენციალი საქართველოს საკალათბურთო ეროვნულ ნაკრებს რომ წარმატებით ვიასპარეზოთ ამ მეორე საკვალიფიკაციო ეტაპზე მეორე საკვალიფიკაციო ეტაპის მეორე რაუნდში და გავიდეთ მეორეჯერ მსოფლიო ჩემპიონატზე ამით შემოვიფარგლებით დღეს ახლა რადგანაც მიშა აბაიშვილს მივეცი სიტყვა მთავარი მიზეზი რატომ მოვიწვიეთ იყო ის რომ 2 ივლისს თელმა სპორტულმა მედიამ სოფლიოში აღნიშნა სპორტულ ჟურნალისტთა საერთაშორისო დღე რომელიც დიდი ხანია აღნიშნება სოფლიოში მათ შორის საქართველოში 102 წლის წინ დაედო საფუძველი ამ დღესასწაულს როცა შეიქმნა ის აიფსი სპორტული პრესის საერთაშორისო ასოციაცია საქართველოში წელს ძალიან მაღალ დონეზე იყო ორგანიზებული სპორტულ ჟურნალისტთა საერთაშორისო დღე ამის ორგანიზატორი იყო საქართველოს სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაცია რომლის პრეზიდენტია გიგა გვენცაძე ერთ-ერთი ვიცე-პრეზიდენტი აგზის პირველი ვიცე-პრეზიდენტი ასევე ბატონი თენგიზიც ჩვენი ასოციაციის და ბიძინა ბარათაშვილი პირველი ვიცე-პრეზიდენტი ახლა მინდა გთხოვო გადაცემის პროდიუსერს რეჟისორს უпростоრად ჩავთოთ ის ვიდეო მასალა რომელიც ასახავს სპორტულ ჟურნალისტთა საერთაშორისო დღეს როგორ წარიმართა საერთაშორისო დღე როგორ გაიმართა თბილისში ქართულ სპორტულ ჟურნალისტებს უდიდესი როლი აქვს ქართული სპორტის განვითარებაში, ვინაიდან ქართული სპორტი ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებული წარმატებით ასპარეზობს და ამ წარმატებას სჭირდება გაშუქება. მინდა მადლობა გადაუხადო თითოეულ ჟურნალისტს იმისთვის, რომ ქართული სპორტის სიახლეები და წარმატება ძალიან კარგად და წარმატებულად შუქდება. ეს რა თქმა უნდა ხელს უწყობს ქართული სპორტის პოპულარიზაციასა. დღევანდელ დღეს ღირსეული ადამიანები იქნენ დაჯილდოებული, მინდა სათითაოდ პირველ რიგში მათი მოღვაწეობისთვის მადლობა გადაუხადო მათ. მივიღე მიხელ კაკაბაძის სახელობის პრიზი, რომელიც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია იმ ჯილდოებს შორის, რომელსაც ასოციაცია გასცემს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის ბუნებრივია და პლუს კიდე რაღაც ემოციური მომენტიც ემატება, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად ვიცნობდი ადამიანს, ვისი სახელობის პრიზის მივიღე, მაგრამ აბსოლუტურად მოულოდნელი იყო ჩემთვის სპორტის რაინდის წოდება, რომელიც გარკვეულწილად მეუხერხულება კიდევ ერთ რომ მე გამომეცა პრიზი, რომელიც ამხელა კორიფეებს ქართული სპორტის მიანიჭა წინა წლებში და მათ გვერდით ჩემი სახელისცენება, ჩემს უზარმაზარი პატივია. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ შალვას, მთლიანად სამინისტროს, რომელსაც ძალიან დიდი როლი მიუძღვის იმ ყველაფერში, რასაც სპორტული ჟურნალისტთა ასოციაცია ახორციელებს. Je mentirais si je disais que j'ai compris tout ce qui s'est dit aujourd'hui. Je ne parle pas géorgien, mais ce que j'ai bien ressenti, c'est l'atmosphère de cette réunion, l'amitié, la reconnaissance vis-à-vis des vieux journalistes. Et j'ai trouvé ça très, pas seulement émouvant, mais au-delà de ça, c'est, c'est l'amitié. L'amitié entre tous les journalistes qui sont présents ici. Et c'est vraiment un modèle dont on peut s'inspirer. უპირველეს ყოვლისა მინდა მიულოცო ჩვენს კოლეგებს დღევანდელი დღე 2 ივლისის სპორტულ ჟურნალისტთა საერთაშორისო დღეა. მინდა წარმატებები უსურვო თავიანთ საქმიანობაში, პირად ცხოვრებაში წარმატებები და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც დღევანდელ ჩვენს პროფესიულ დღესასწაულში მიიღო მონაწილეობა. მადლობა მინდა უთხრა საქართველოს სპორტის სამინისტროს მხარდაჭერისა და თანადგომისთვის. მადლობა მინდა უთხრა სპორტული ფედერაციების წარმომადგენლებს, მათი წვლილი ძალიან დიდია იმაში, რომ დღეს ბევრი ჩვენი კოლეგის გახარებული სახე ვნახეთ. დიდი მადლობა, ეს იყო
საქართველოს სპორტის სამინისტროს Facebook გვერდიდან აღებული ვიდეო რგოლი, რომელიც საქართველოს სპორტის სამინისტრომ მოამზადა ამ ღონისძიებასთან დაკავშირებით, აქ თითქმის ძირითადი მომენტები იყო ნათქვამი. ახლა უკვე გადავცემ სიტყვას მიხეილ აბაიშვილს, სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტს, შეგახსენებთ, რომ 2016 წლიდან 2024 წლამდე მიხეილ აბაიშვილი იყო საქართველოს სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციის პრეზიდენტი, 24 წლის ნოემბრიდან გიგა გვენცაძე არის ამ ასოციაციის პრეზიდენტი, მიშელ აბაიშვილი კი არის ვიცე-პრეზიდენტი. ამ ღონისძიებას თითქმის ვითომ ყველაფერი ითქვა, მაგრამ ცოტა მეტი დეტალები გვინდა ბატონ მიხეილ, თუ შეიძლება სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციაზე, იქ გაიჟღერა რომ სპორტის სამინისტრო მხარდაჭერით გაიმართა ფედერაციების აკაკი ხორავას სახელობის სახეობთა სახლში გაიმართა ეს ღონისძიება და საკმაოდ მაღალ დონეზე. გთხოვთ. და აუცილებლად ერთი თხოვნა მექნება ამ ღონისძიებას ესწრებოდა ნახავდით სპორტულ ჟურნალისტთა ევროპის ასოციაციის პრეზიდენტი, ეს იშვიათობაა რომ ასეთი დონის რანგის წარმომადგენელი ასეთ ღონისძიებაზე რომელიმე ქვეყანაში ჩადის, ამაზეც ვისაუბროთ უფრო მეტი თუ შეიძლება. აუცილებლად, მადლობა, მეც უერთდები იმ მილოცვებს 2 ივლისთან დაკავშირებით უკვე ჩავლილი, მაგრამ ჩემ კოლეგებს კიდევ ერთხელ გულოცავ ამ მათ პროფესიულ დღესასწაულს და ასევე მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს სპორტის სამინისტროს არა მხოლოდ იმის გამო რომ კონკრეტულად ამ ღონისძიების ორგანიზებაში ბოდიში თქვენთან ახლა ფოტომასალა რომელიც აღებული ავიღე მე სპორტის სამინისტროს გვერდიდან და სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციის Facebook გვერდიდან ეს უკვე ფოტომასალა თქვენ გააგრძელებთ. კი ბატონო, ზოგადად ძალიან კარგი იდეალური თანამშრომლობა საქართველოს სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციასა და საქართველოს სპორტის სამინისტროს შორის, უფრო მეტსაც ვიტყვი, სხვა მნიშვნელოვანი და მთავარი სპორტული ორგანიზაციები, როგორც არის საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი, როგორც არის პარლამენტში სპორტის კომიტეტი ან ქალაქ თბილისის და გნებავს ქალაქ ბათუმის მერიებში სპორტის სამსახურები, აჭარის სპორტზე, ასეთ ორგანიზაციებთან საქართველოს სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციას აქვს ძალიან მჭიდრო ნაყოფიერი და უმხრივად სასარგებლო თანამშრომლობა და აი ეს ღონისძიებაც, რომელიც 2 ივლისს გაიმართა არა მხოლოდ სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით, არამედ უმეტესი ამ ორგანიზაციების პატრონაჟით და დახმარებით ჩატარდა მათ ასევე სპორტული ფედერაციების და სპორტული კლუბების, სხვადასხვა საფეხბურთო თუ სხვა კლუბების, რომლებმაც უამრავი სიურპრიზი, უამრავი საჩუქარი დააწესეს ჩვენი ჟურნალისტებისთვის, კონკრეტულად სპორტული ჟურნალისტებისთვის მოგვილოცეს ეს დაბადების დღე და არა მხოლოდ სიტყვიერად, არამედ რაღაცა ისეთი საინტერესო და კარგი საჩუქრებით, ასე მაგალითის ვიტყვი რომ არველაძეების ფონდმა დააწესა შოთა არველაძის აიაქსის 1 მაისური შოთას ხელმოწერით. ახლა შორს აგვიყვანს ამაზე საუბარი, ძალიან ბევრი პრიზი იყო დაწესებული. შენ სწორად აღნიშნე თენგიზ, ეს უკვე 102 წლისაა სპორტულ ჟურნალისტთა საერთაშორისო ასოციაცია, იგი დაფუძნდა 1924 წელს პარიზში ჩატარდა პირველი კონგრესი 2 ივლისს და იქიდან იწყება ათვლა, ეს არის უძველესი ჟურნალისტური ორგანიზაცია. არის სხვა ჟურნალისტური ორგანიზაციები, არა სპორტული თქვა სხვა მიმართულების, მაგრამ სწორედ სპორტულ ჟურნალისტთა საერთაშორისო ასოციაცია არის უძველესი სპორტული ორგანიზაცია. შემდეგ უკვე საქართველოში შეიქმნა 1959 წელს საქართველოს სპორტულ ჟურნალისტთა ფედერაციის სახელით იყო მაშინ ეს ორგანიზაცია. 1964 წელს უკვე პირველად გამოვლინდა წლის საუკეთესო სპორტსმენები, მაშინ მლინდებოდა ათეულები. და პირველი გამარჯვებულია ჩვენი სახელოვანი ლეგენდა ფეხბურთელი სლავა მეტრეველი 1964 წელს გაიმარჯვა სლავა მეტრეველმა ამ გამოკითხვაში და შემდეგ უკვე 1991 წელს მოხდა რეორგანიზაცია უკვე დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში იქნა დამოუკიდებელი ასოციაცია. დამოუკიდებელი სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაცია, საქართველოს სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაცია, პირველი პრეზიდენტი იყო დღეს საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პირველი ვიცე-პრეზიდენტი ბატონი გუჯა ბერიშვილი. ბოდიში თქვენთან გუჯა ბერიშვილი იყო სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციის პირველი პრეზიდენტი 91 წლიდან 2012 წლის ბოლომდე. კი ბატონო, კი ბატონო. რეკორდული კი ბატონო. ხელმძღვანელობდა და ამ პერიოდში ძალიან ბევრი არის ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პირველი ვიცე-პრეზიდენტი. კი ბატონო, ძალიან ბევრი კარგი საქმე. ეს იმიტომ თქვი რომ არ ეწყინოს გუჯა რომ შევამცირეთ, შევამოკლეთ მისი. და
ერთი სიტყვით ბოდიში რომ გაგაწყვეტინეთ, ხო, ბოდიში გაგაწყვეტინეთ, თქვენ ყვებოდით ამ ისტორიას. ეხლა რაც შეეხება სტუმარს, ეს არის საფრანგეთის წარმომადგენელი, ეროვნებით ფრანგი, წელს აპრილში გაიმართა შვეიცარიაში, ჟენევაში ჩატარდა სპორტულ ჟურნალისტთა საერთაშორისო მსოფლიო კონგრესი, 102 კონგრესი და ამ კონგრესზე თან 4 წელიწადში ერთხელ ხდება არჩევნები და იყო საარჩევნო კონგრესი. და ამ კონგრესზე მოხდა არჩევა სწორედ ამ მარკ ვენტულაკის ევროპის სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციის პრეზიდენტის პოსტზე. და რაც ყველაზე სასიხარულოა, მასთან ერთად ხელმძღვანელ პოსტზე ევროპის ასოციაციის. კი ბატონო, ევროპის ასოციაციის, ევროპის სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციის გენერალური მდივნად აირჩიეს ჩვენი თანამემამულე და კოლეგა, ყველასათვის კი კარვალბურთზე ვსაუბრობდით ჩვენ და კარვალბურთის ცნობილი კომენტატორი ზურა თალაკვაძე. და აი ასეთ უმნიშვნელოვანეს ფოტოზეს ერთად ჩადნენ და ერთად იჯდნენ ამ ღონისძიებაზე. მოხდა ეს როგორც გითხარი ჟენევაში აპრილში და პირველი ოფიციალური ვიზიტი, რომელიც ამ სტატუსით პირველი ოფიციალური ვიზიტი, რომელიც დაგეგმა მარკ ვენტულაკმა, იყო სწორედ საქართველოში და თან დაამთხვია სწორედ 2 ივლისს, რომ თან მოელოცა ჩვენთვის და ჩვენი ქართველი კოლეგებისთვის ეს მნიშვნელოვანი დღესასწაული და მინდა გითხრათ, რომ ძალიან კმაყოფილი დარჩა ჩვენობით. ჩვენ გვქონდა შეხვედრები როგორც ასოციაციის შიგნით, ხო? სპორტის მინისტრმა მიიღო კი ბატონო, შეხვდა ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტს ბატონ ბერეხაბელოვს. კი ბატონო და რაღაცა ძალიან კმაყოფილი დარჩა ამ ვიზიტით და იმასაც გეტყვი, რომ რაღაცეები ისე მოეწონა გინდა ამ ჩვენს ორგანიზებულ ღონისძიებაში და გინდა ზოგადად ჩვენი საქმიანობის ნიუანსებში რომ გაირკვა და ჩაიხედა, თქვა რომ ყოველ მიზეს გარეშე საფრანგეთის სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციას გაუწევს რეკომენდაციას, რომ ეს ჩვენი რაღაცა თავისებურებები და გადაიღონ იმათმა და მოგუბაძონ და შეიძლება თქვა ისიც, რომ შეიძლება გააკეთოს ისე, რომ გაცვლითი პროგრამები ფრანგ და ქართველ სპორტულ ჟურნალისტთა შორის და რაღაცა ერთობლივი კომისიები სხვადასხვა სპორტის სახეობებში ღონისძიებებზე, სხვადასხვა ღონისძიებების დიდი მადლობა. დაისახა რაღაცა საინტერესო გადაკვეთები და ვფიქრობ, რომ ეს დიდი მადლობა ამ ინფორმაციის, აქვე დავამატებ ახლა თუ დაგრჩებოდ რომ მე დაუბრუნდებით ამ თემას. საქართველოს სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციის Facebook გვერდზე არის ჩამოთვლილი ის ტურნირები, რომელიც გაიმართა ივნისის ბოლოს, ივლისის პირველ დღეებში რამდენიმე სახეობაში ჟურნალისტებს შორის სხვადასხვა მედია კვირეული ივნისის ბოლოს, ივლის დასაწყისში და შეგიძლიათ ნახოთ Facebook გვერდზე დეტალური ინფორმაცია არის, ვინ სად მონაწილეობდა, რა ტურნირები გაიმართა ჟურნალისტებს შორის, რომელ სახეობებში და ეს ვინ გაიმარჯვა. დიახ, და ვინ გაიმარჯვა და რა საჩუქრები და პრიზები და პრემიები მიიღეს. რაც შეეხება ამ ღონისძიებას, საქართველოს სპორტის სამინისტროს Facebook გვერდზე, სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციის გვერდზე და ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის გვერდზეც არის დეტალური ინფორმაცია. ცოტა ხანი ბატონო მიშელი დავაპაუზებ თქვენ გამოსვლას, გადაცემის ბოლოს დაგიბრუნდებით. კიდევ ერთხელ გავიმეორებ ძვირფასო ტელემაყურებელო რადიოსმენელებო, პირდაპირ ეთერში არის კომენტატორ რეკორდსმენის, საქართველოს დამსახურებული წნელის კალათბურთში, თბილისის საპატიო ბოდიში ბატონო, თენგი ზუსტად მაგიტომ სულ ერთი რაღაცას დავამატებ. ჩვენ გვაქვს სახელობითი პრემიები, 7 პრემიას გავცევ და წელს პირველად ეს აუცილებლად უნდა ვთქვა მით უმეტეს ამ გადაცემაში. წელს პირველად დაწესდა და ამის შემდგომ ყოველწლიურად გაიცემა ჯამლეთ ხუხაშვილის სახელობის პრემია, რომელიც მიენიჭება წლის შედეგების მიხედვით ყველაზე აქტიურ და გამორჩეულ სპორტულ ჟურნალისტს. ამ წელს მიანიჭეს ლაშა პირველი ლაურეატია ლაშა დვალიშვილი, რომელიც დააჯილდოვეს
ბატონმა თენგიზ ბაჭკორიამ და ბატონი ჯამლეტის მეუღლემ ევა ბაბალაშვილმა ეს დიდი მადლობა მიშელ, აუცილებელი იყო. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, პირდაპირ ეთერში არის კომენტატორ რეკორდსმენი საქართველოს დამსახურებული წნელის კალათბურთში თბილისის საპატიო მოქალაქის ბატონ ჯამლეტ ხოხაშვილის სახელობის საავტორო სპორტული ტელეგადაცემა, რომლის წამყვანი ვარ მე, სოხუმელი ჟურნალისტი თენგიზ ბაჭკორია. გადაცემის მეორე სტუმარი არის ბატონი ვლადიმერ შენგელია. სოხუმელი კაცი, მთელი ცხოვრება რომელიც არის სპორტში, ბატონი ვლადიმერ შენგელი ამჟამად არის საქართველოს კონტაქტური კარატეს ეროვნული ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის კონტაქტური კარატეს ფედერაციის პრეზიდენტი, შავი ქამრის მესამე დანის მფლობელი, სენსეის მფლობელი და კიდევ მუშაობს სპორტის უნივერსიტეტში. როგორ ქვია თქვენ დეპარტამენტს? მატერიალური რესურსების მართვის აუცილებელი დეპარტამენტია, აუცილებელი. ბატონო ვლადიმერ არის ამავე დროს საერთაშორისო კატეგორიის საჯირი ვარ. აი ეს დესერტის ისტოვებდი ამას. ბატონო ვლადიმერი დიდი ხანი არის წარმატებული მსაჯი, საერთაშორისო კატეგორიის მსაჯია კონტაქტურ კარატეში, სხვადასხვა საერთაშორისო ღონისძიებებზე, ჩემპიონატებზე, ტურნირებზე. ძალიან დიდი დაფასება აქვს მას როგორც მსაჯს. ტელემაყურებლებმა იციან განსაკუთრებით სპორტის სპეციალისტებმა გულში რა მნიშვნელობა აქვს, როცა შენი ქვეყნის წარმომადგენელი არის მაღალი დონის მსაჯი, არა მარტო პრესტიჟის კუთხით, არამედ ის თავისი ავტორიტეტით საერთაშორისო ტურნირებზე ცდილობს რომ იმ ქვეყნის, შენი ქვეყნის სპორტსმენები არ დაიჩაგრონ შემთხვევით, რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა როცა პიროვნულად თქვენთვის და ისე საქართველოსთვის აბალანსებს, ხო, ოღონდ კანონის ჩარჩოებში და ტრადიციების ჩარჩოებში, სპორტულ ტრადიციებზე აქვს საუბარი. ბატონ ვლადიმერ, ახლა მე ვიცი რომ სოხუმში ხარ დაბადებული გაზრდილი, როგორც მე გავარკვიე დეტალურად, სულ ახლოს ცხოვრობდით, ახლოს რამდენიმე ასეულ მეტრში და მინდა გთხოვოთ თქვენ, აი თქვენი ცხოვრება სპორტში, როდის დაიწყო თქვენი მეგობრობა კარატესთან? თქვენი მეგობრობა კარატესთან ჯერ არ ჩავთოთ ფოტომასალა ცოტა ხანში, აი როდის დაიწყო, მე ომის პერიოდი იყო, ომის შემდეგ ამით დავიწყოთ. როგორ აღმოჩნდით კარატეში, თუ შეიძლება? კი ბატონო. შუა გადაცემაში მიწევს მოსალმება, მაგრამ მივესალმები მაყურებელს და მსმენელებს. მადლობა მოწვევისთვის. პირდაპირ რო გადავიდეთ საქმეზე, ნუ თქვენ მოგეხსენებათ და უფროს თაობას, რომ საბჭოთა კავშირის დროს, სისტემის, ასე ვთქვათ, დროს აკრძალული იყო ეს ერთი პერიოდი აკრძალული იყო და ნუ აი ესე შეფარულად რაღაცა მაღლულად ვარჯიშობდა ხალხი ამას. პოპულარობა საკმაოდ დიდი იყო მაშინაც. ნუ ფაქტურად მე 86-87 წელი იყო რომ ჩემო მეგობარმა, ძალიან ახლო მეგობარმა მიმიყვანა, რომელიც უკვე თვითონ 2-3 წლის დაწყებული ქონდა ვარჯიში. ეს იყო კობა მირზაშვილი, შემიძლია დავასახელო და დავასახელებ კიდევაც გმირი ბიჭი, რომელიც თქვენ დაიყვანეს ომის დროს, რუსეთის საქართველოს ომის დროს. მინისტრთა საბჭოდან გამოდიან, გამოყავთ ჟიული შარტავა, გურამის გაბისკირია, ესენის ყველა მათთან ერთად იყო ისიც კადრები გექნებათ დანახი მიწაზე რომ YouTube-ში არის კადრები. კი ბატონო, რომელიც დახვრიტეს, მე მოკლედ ამან მიმიყვანა რა და მისი დამსახურება კობა მირზაშვილის რომ თქვენ აღმოჩნდით კარატეში. კი. ნუ ამის მერე კი მოგეხსენებათ როგორ განვითარდა ყველაფერი. ომის შემდეგ აღმოჩნდით თბილისში, ხო თუ? ხო, თბილისში. რუსეთ საქართველოს 92-13 წლების შემდეგ აღმოჩნდით თბილისში დევნილობაში და აქ გააგრძელეთ კარატე. კი, რა თქმა უნდა, 97-18 წელს ისევ დაუბრუნდი ამას ყველაფერს, უბრალოდ ამ მოვლენებმა რაღაც ხელი არ შემიწყვა, ასე ვთქვათ, იმ კარიერაში, იმ სპორტულ კარიერაში, მაგრამ გავაგრძელი მე ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, საჯობაში და მსაჯობით რა. დიახ. საერთაშორისო კატეგორიის მსაჯი ვარ ლიცენზირებული როგორც ბოდიში, რომელი წლიდან ხარ საერთაშორისო იყო ეროვნული კატეგორია კიდევ არის ხო? 2004 წლიდან. საერთაშორისო კატეგორიის მსაჯი. 22 წელი ხართ უკვე სერიოზული.
ასე რა თქმა უნდა, მონაწილეობას ვღებულობ საჯობაში ევროპის ჩემპიონატებზე, მსოფლიოს ჩემპიონატებზე, საერთაშორისო ტურნირებზე და ასევე რა თქმა უნდა რესპუბლიკურ შიდა საქართველოს ტურნირებში. ბოდიში თქვენთან. აი ეს საჯობისკენ ბატონი ირაკლი დოლაბერიძეს ხომ არ რჩევია თქვენთვის თუ თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ ეს. ბატონი ირაკლი დოლაბერიძე წარმატებული კარატისტი, მწვრთნელი სპორტის მოღვაწე, სპორტის უნივერსიტეტის საპატიო პროფესორი, ახლა სპორტის მინისტრის მოადგილე, ერთ-ერთი მოადგილე. მის რჩევით აღმოჩნდით თუ სხვა გარემოებებში აღმოჩნდით საჯობაში? სიმართლეს ვიტყვი, მის რჩევით ალბათ დიდწილად და რა თქმა უნდა, მე ჩემი გადაწყვეტილებითაც ახლა არავის არ დაუძალებია ეს ჩემთვის, ხო? ალბათ რაღაცა ნახეს, საიდანღაც ხო დავიწყე ეს საჯობა და ალბათ რაღაცა ნახეს ეს მონაცემები და მე მირჩია რა თქმა უნდა, არა მარტო მწვრთნელობა, საჯობა, არამედ ფოტოზე გამოჩნდებით თქვენ და ბატონი ირაკლი დოლაბერიძე. მწვრთნელობაც ადრე მწვრთნელობდი კიდევაც ჯგუფები მყავდა. მუშაობდით მწვრთნელად. 90-იანი წლების? არა, 2000-იანი წლებიდან. 2000-იანი წლებიდან უკვე. და ეს ირაკლი დოლაბერიძეს აქვს ამაში რა თქმა უნდა დიდი წვლილი. რა თქმა უნდა მე ჩვენთან ასე ვთქვათ ლიცენზირება და ეს ყველაფერი საჯობის კატეგორიის მინიჭება არ არის რომ ერთხელ მოგცემენ ამას და ამით ის უმშენი მთელი ცხოვრება ხარ ფაქტიურად ჩვენ მე განახლება უნდა დამტკიცება რა თქმა უნდა ყოველთვის ევროპის განახლება დამტკიცება კი ევროპის ჩემპიონატების დროს როცა ტარდება ევროპის ჩემპიონატი ყოველთვის ხდება საჭითა ლიცენზირება, საჭითა ტესტირება, ისევ სხვადასხვა კატეგორიებზე და ფაქტიურად ალბათ წელიწადში მინიმუმ ერთხელ ან ორჯერ მაინც ყოველ წელს მიწევს გამოცდების ჩაბარება და ახლა მინდა ისიც გითხრათ რომ მუდმივად ვერავინ ვერ იქნება ვერც მსაჯი, ვერც მწვრთნელი, ჩვენ ვფიქრობთ ასევე და დიდ ძალისხმევას ვახმართ ყველა ჩვენი ასე ვთქვათ ფედერაციის და ორგანიზაციის ხელმძღვანელობა რომ შეგვექმნათ და შევქმნათ მომავალი თაობა რომ ჩამოვაყალიბოთ და საჯების რა თქმა უნდა და ძალიან კარგი მომავალი თაობა მოდის ჩვენ ასევე მინდა გითხრათ გვყავს სპორტსმენები როგორც დასავლეთ საქართველოში ასევე აღმოსავლეთ საქართველოში ფილიალები ჩვენი ფედერაციის აჭარის ორგანიზაციის ანუ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ფედერაცია ლევან ციცაძის ხელმძღვანელობით ძალიან ასე ვთქვათ შტამბეჭდავ მუშაობას ატარებს ეს ახალგაზრდა კაცი და ძალიან დიდ შედეგებს დებს ჩვენ ჩავატარეთ ამავე დროს მინდა ასევე გითხრათ და იცოდეთ 2016 წელს ევროპის ჩემპიონატი ჩავატარეთ თბილისში მე ჩავატარეთ 2021 წელს ევროპის ჩემპიონატი თბილისში და წელს ჩავატარეთ ასევე ევროპის ჩემპიონატი ბათუმში რომელმაც დაიმსახურა რა ვიცი ძალიან უმაღლესი შეფასება სამივეჯერ ბატონ ვლადიმერ მინდა გითხრათ არა მარტო ევროპის ფედერაციიდან ვიცი ეს უმაღლესი არამედ კოსმოსიდანაც დაგვიდასტურეს რომ ბათუმში გამართული ევროპის ჩემპიონატი კარატეში 26 წელს იყო უმაღლეს დონეზე აი კოსმოსიდანაც მოგვაწოდეს ეს სოლიდური ინფორმაცია მეც ჩვენ ვიცნობთ საწენივრად ხო დიახ რა ვიცი ასევე ხა მინდა შევეხო იმ საკითხსაც მამა ჩემი ახსენეთ თავში კი აუცილებლად ამაზე გადავალთ მაგრამ მინდა გითხრათ ახლა გთხოვოთ სანამ ამა თქვენზე როგორც სპორტსმენზე ვისაუბრებთ მინდა გთხოვოთ თქვენ კიდევ ერთხელ ამ კარატეს კონტაქტური კარატეს განვითარებაში გარკვეული წილი სერიოზული წვლილი შეიტანეს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის სპორტსმენებმა სანამ იქ ვიყავით სოხუმში 92 წელს აგვისტოს დასაწყისში რუსეთ-საქართველოს ომამდე რამდენიმე დაწყებამდე რამდენიმე ხადრე სოხუმში ახალ სტადიონზე გაიმართა საქართველოს ჩემპიონატი იქ ძალიან ბევრი სპორტსმენი იყო თბილისი რუსთავი საქართველოს სხვა ქალაქები და მათ შორის სოხუმელები იყვნენ და ბატონი ირაკლიც იყო იქ როგორც მითხრეს ახალგაზრდა იყო ჭაბუკები იყვნენ და ეს ყველაფერი აისახება იმ ორივლისის ღონისძიებაზე თქვი მე იმ ფილმში კონტაქტ კარატეს ისტორიის შესახებ რომელიც უნდა შექმნას ბატონმა გოგი თორაძემ წარმატებულმა კინორეჟისორმა საქართველოს კინოაკადემიის ვიცე-პრეზიდენტმა გოგი თორაძემ რომელმაც
შექმნა უკვე 23 სატელევიზიო დოკუმენტური მხატვრული ფილმი სპორტის თემატიკაზე. რამდენიმე მისი ფილმი მიშამისის კარგად გახდა მილანის საერთაშორისო ფესტივალის სპორტული ფილმების საერთაშორისო ფესტივალების ლაურეატი. კიდევ გახდა მისი ფილმები გახდნენ ბუენოს-აირესის, სიდნეის, ნეაპოლის, ტაშკენტის სხვადასხვა ფესტივალების ლაურეატი. საერთო ჯამში მას აქვს 53 ფილმი, აქედან სატელევიზიო დოკუმენტური მხატვრული მოკლემეტრაჟიანი და აქედან 23 სპორტულ თემაზე. აი სოხუმის ეპიზოდებიც და სხვა ეპიზოდებიც შევა იმ ფილმში. ახლა ეს სოხუმზე იმიტომ გავამახვილე ყურადღება, თქვენ შემთხვევით არ აღმოჩნდით სპორტში, ეს კოსმოსიდან დამიდასტურეს, რომ მამა თქვენი იყო სპორტში ავტორალი, იმ დროს თავისებურება იყო, საკავშირის თავისი სპეციფიკა ჰქონდა ამ საკითხში და მამა თქვენი 80-იან წლებში იყო ჩართული ავტორალში და როცა თქვენ დაიწყებს საუბარს, გადაცემის რეჟისორი ჩართავს იმ ფოტომასალას, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ. თქვენი დოსააფი იყო ხო მაშინ? იტყვის, დიახ, გთხოვთ მამა თქვენზე. ხო, მამა თქვენი უყურებს ამ გადაცემას ახლა? რა თქმა უნდა. მივესალმებით. რა თქმა უნდა, უყურებს. მე ორი სიტყვით მინდა შევეხო, რა თქმა უნდა, დაუბრუნდები ორი სიტყვით ისევ კარატეს და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სპორტის სამინისტროს იმისათვის, რომ ჩვენ თუ რაიმე ღონისძიებას ვატარებთ და ტარდება, ეს ყველაფერი ტარდება მათი მხარდაჭერით და რა თქმა უნდა, მათი ძალისხმევით და მათი, ასე ვთქვათ, კეთილი ნებით. მადლობა ყველას და სპორტის სამინისტროს. ყველა თანამშრომელს და იმედია რომ ასე გაგრძელდება ეს ყველაფერი მომავალში. ეს კარგი დამატება იყო. იმედია ასე გაგრძელდება, ალბათ ასე გაგრძელდება. ნუ იმიტომ რომ ასე გრძელდება და მადლობა. ახლა რა შეეხება მამა თქვენს? რა შეეხება მამა ჩემს ნუგზარ შენგელიას, რომელიც ასევე სოხუმში არის დაბადებული. ნუ ეს ფაქტიურად იყო მისი პარალელური ხობი, პარალელური ცხოვრება იყო, აგერ თქვენ სურათზე ხედავთ, იქ მეცავ არ იქ ამ შემთხვევაში. ეს მანქანები, რასაც თქვენ უყურებთ, არის სულ აი ამ ადამიანების შექმნილი 80-იან წლებში. დიახ, ეს არის სადღაც 85-86 წლები. აქვე დგანან პეტრე ნაჭყებია, სოხუმელი, იცნობდეთ იქნება. ლეოვა კარაგოზიანი, რომელიც გარდაიცვალა, ძალიან კარგი სპორტსმენები იყვნენ საკავშირო მასშტაბის შეჯიბრებებში. საქართველოს ჩემპიონატებში, საკავშირის ჩემპიონატებში და ტურნირებში მონაწილეობდა. მამა თქვენი, როგორც მე ვიცი, იყო სპორტის ოსტატობის კანდიდატი. დიახ. იმ დროს ამ წოდება რომ მიგიყო ეს ბევრი ქულები უნდა მოგიგროვებინა, წარმატებული გამოსვლა უნდა ყოფილიყო, სპორტის ოსტატობის კანდიდატს ისე იოლად არ მოგცემდნენ. კი, რა თქმა უნდა, ეს მოდიში თქვენთან კიდევ ერთხელ თუ შეიძლება ის ფოტოები ჩართოთ, ძალიან საინტერესო ფოტოები გააგრძელეთ ბატონო. ხო, ნუ ძალიან თან პოპულარულიც იყო ეს ამ დროს პოპულარული კი იყო, მაგრამ განვითარებული ძალიან ისე არ იყო, ვთქვათ, როგორც ეხლა არის სოფლიოში განვითარებული ეს ყველაფერი და ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში, მაგრამ საფუძველი იყრებოდა ამას ყველაფერს, ნუ ეხლაც კი არის, რა თქმა უნდა, საქართველოში ეს განვითარებული და ტარდება. ახლა სხვა სიტუაცია, სხვა დონეა, სხვა მანქანებია, ხო, სხვა მანქანები. ხო, ნუ რა თქმა უნდა, ხა ეს მანქანები ახლა და თანამედროვე მანქანებს და ტექნოლოგიებს ვერ ახლა მე კი ვიცი, მაგრამ თქვენ მითხარით, სოხუმში და სხვაგანაც რომ ტარდებოდა, სად ტარდებოდა ეს ავტორალი, როგორ იყო ეს თუ შეიძლება? მე როგორც მახსოვს, საკავშირო მასშტაბის შეჯიბრებები ტარდებოდა კრასნოდარის მხარეში. ანუ კრასნოდარი, სოჭი, აი კრასნაია პალიანა, აი ეს ტრასები იყო იქ არ იყო სხვათა შორის სტავროპოლი და ეს ძალიან რთული ტრასები იყო, თაგორიანი ადგილები და რთული ტრასები. დიახ, რთული იყო და შესაბამისად რთული იყო ანუ მონაწილე ძალიან ბევრი იყო, ახლა საბჭოთა კავშირის 15 რესპუბლიკა მონაწილეობდა შესაბამისად რთული იყო გამარჯვება, მაგრამ ასე ვთქვათ, საპრიზო ადგილებში ესენი შედიოდნენ და აქედან გამომდინარე ზუსტად ეს კანდიდატობის ასე ვთქვათ სტატუსიც მიენიჭათ მერე. საქართველოში კიდე მე მაშინ რა თქმა უნდა ცოტა პატარა ვიყავი და მაგრამ მახსოვს რომ მამაჩემი დადიოდა თბილისის ზღვის ირგვლივ ტარდებოდა, როგორც მე მახსოვს ეს რბოლები.
შეიძლება არა მარტო თბილისის ზღვის ირგვლივაც და სადღაც იყო კიდე ეს ტრასები გრძელდებოდა, უბრალოდ ახლა რაც მახსოვს იმას გიყვებით და უყვებით ჩვენს მსმენელს. ნამაყურებლებს. დიდი მადლობა ბატონ ვლადიმერ, 71-იანი ხარ თქვენ. იუბილარი გახდით 55, ხო? 2-5-იანი ეს ძალიან საინტერესოა. მიშაც მიხეილ აბაიშვილიც 71-იანია, ხო? და 55-ია. ხომ იცით ხო? იაპონიაში განსაკუთრებით აღნიშნავენ 44, 55, 66, 77, 88 და მერე მიდის მოლაპარაკება ღმერთთან. ხო. გაგრძელებაზე 88 წლის შემდეგ მიდის მე შუამდგომლობას ვიწევთ მე 99 წლამდე. და თქვენ გახსოვთ ეს ტურნირები 80-იან წლებში სოხუმშიც იყო, ქალაგარეთაც იყო და თბილისშიც და კრასნოდარიც მახსოვს. კი, რა თქმა უნდა, მახსოვს რა. საშიში სპორტი იყო იმ დროსაც. საშიში იყო, საშიში როგორ რისკთან იყო დაკავშირებული და სანახაობრივი იყო ძალიან მე არა მარტო ავტო რბოლები, ასევე მოტორბოლები სტარდებოდა, ესეც მაკრანახი და ამაშიც მიღებულობდნენ მონაწილეობას იმ სურათზე ყოფი ადამიანი კონკრეტულად ამ შემთხვევაში მიმახსოვს პეტერ ანჯღებია. ომის შემდეგ ბატონმა ნუგზარმა ამა თქვა მიატოვა ეს ყველაფერი, ამის არც სიტუაცია იყო და არც სამწუხაროდ ომის შემდეგ როგორ გითხრათ, არავის არ ქონდა ეხა მაგის თავი და არც საშუალება, ფაქტიურად მეორე ცხოვრებას ვიწყებდით, მაგრამ დავლაგდით, დავეწყვით, გავაგრძელეთ. ყოველ შემთხვევაში მე კარატე გავაგრძელე, მამაჩემმა, ასე ვთქვათ, თავის პერსონალურ მანქანაზე გააგრძელა ეს რბოლები. იმ დროს არც ჰონორარები იყო, არც არაფერი, ეს სუფთა ენთუზიაზმზე იყო ეს ფაქტიურად. თითქმის არ იყო ჰონორარები. რა არის მე ვერ გეტყვით ეხლა. ხო, შეიძლება რაღაცა იყო, ვიღაცები ეხმარებოდნენ, მაგრამ ოფიციალურად ისეთი ჰონორარები და ისეთი ის არ იყო. მაგრამ ხო, ალბათ სავარაუდოდ, მაგრამ მე რაც მახსოვს, რაც შეეხება მანქანებს და მანქანების ასე ვთქვათ სტანდარტულად აღჭურვას და მოყვანას, ეს სულ ამათი ჯიბიდან ხდებოდა ყველაფერი. მე კარგად მახსოვს, რომ იმართებოდა არა მხოლოდ შეჯიბრები, არამედ ავტოშოუებიც იმართებოდა, რაღაც საჩვენებელი გამოსვლები იმართებოდა, აი ეს შეჯიბრები რაღაცა ისეთი რა და ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობდა. სიახლე იყო ხო ევროპის ქვეყნებში, უფრო ადრე დაიწყო, უფრო მაღალ დონეზე იყო იქ, მაგრამ საკავშირში 70-იან 80-იან წლებში იყო საკმაოდ სოლიდურ დონეზე და მინდა ვახსენო ერთი გვარი ჯიმი ჯუანშერ სამუშია, რომელიც ზუგდიდელი ბიჭი, რომელიც მე ლენინგრადში, პეტერბურგში რესპექტიულ აკადემიაში სწავლობდა, იქ დამთავრა ასპირანტურა და იყო საკავშირის ჩემპიონიც და საერთაშორისო ტურნირებშიც მონაწილეობდა და 80-იანი წლების 83-ში 4-ში ლიეტოვაში იყო ტურნირი და იქ ავარიაში მოხდა, ერთი წელი სერიოზული ტრამვები მიიღო, კომაში იყო და ერთი წლის შემდეგ გარდაიცვალა. ეს ერთ-ერთი ისეთი ნათელი სახელი იყო, რომ საკავშირის ნაკრებში იყო, იმ დროს მოხვედრა საკავშირის ნაკრებში ხომ იცი, მაგრამ პეტერბურგში იყო და იქ უფრო სწრაფად მოხდა. ყველა რესპუბლიკაში იყო, 15 რესპუბლიკაც რომ ახსენეთ, მაგრამ ხომ იცით ბატონო ვლადიმერ, ყველა სახეობაში, მათ შორის ამ სპორტის ამ სახეობაში, ყოველთვის საჭირო რეკომენდაცია. ვიღაცამ უნდა გასცეს რეკომენდაცია, რომ მოგაქციონ ყურადღება, განსაკუთრებით ასეთ ინდივიდუალურ სახეობებში. სხვანაირადაც ხდება, მაგრამ ხშირად საჭიროა რეკომენდატორი, ვინც მიაქცევს ყურადღებას, რომ აი ამ ადამიანს, ამ სპორტსმენს ეს იღბალზეც არის დამოკიდებული, როგორც ბატონი ჯამრეთი იტყო და იღბალზე. სპორტში ძალიან ბევრი რეკომენდაციასაც რეკომენდატორსაც თავის რეკომენდაციას რომ გაამართლებ და გაუმართლებ ეს კიდე ძალიან კარგი ფაქტია. კიდევ ერთხელ აქედან მივმართავ ბატონ ნუგზარს, დიდი მადლობა თქვენ ბატონ ნუგზარ, რომ ასეთი აქტიურად იყავით ჩართული სპორტში თქვენ მეგობრებთან და ესეთი სპორტსმენი, ასეთი ვაჟკაცი კაცი რომ გაზარდეთ, დიდი მადლობა. ბატონ ვლადიმერ, რამეს ხომ არ დაამატებთ და მე მიშას აბაიშვილს და დაუტოვე ერთი-ორი სიტყვა თუ შეიძლება? თავიდან ასე ვთქვათ, რაც ეს გადაცემა როგორც კი დაიწყო, ანუ ის მოვლენები, რომელიც იყო 2 ივლისს, მე კიდე ერთხელ მინდა გილოცოთ, საშუალება ასე ვთქვათ მომეცა, მეც იქ გახდით და ამ მოლოცვებში
ჩვენც ოდიში მიიღეთ გიდასტურებთ ბატონმა ვლადიმერმა დამაჯილდოვანმა პერსონალურად ეგ იყო ჩვენი ფედერაციისგან მაგრამ პერსონალურად მან გადმომცა ეს სიტყვით მომართა და დიდი მადლობა ბატონო და ასევე მინდა გისურვოთ წარმატებები სპორტულ ჟურნალისტიკაში დიდი მადლობა ჩვენც გისურვებთ წარმატებებს მადლობა დიდი გულშემატკივრობთ რა თქმა უნდა თავარია მიშელი იყოს ახლა ჟურნალისტების მოვალეობა არა მარტო არ არის ის რომ აჩვენეს რა ხდება ზოგჯერ ჯანსაღი კრიტიკა, რჩევაც, რეკომენდაციაც, ანალიზი მარტო ის არ არის მარტო ტაში არ არის ხო გასაგები ეს on ჯანსაღი კორექტული არგუმენტირებული კრიტიკას რჩევაც და ასე შემდეგ ეს შემადგენელი ნაწილია ხო მიშელი დაგჭა 5 აქედან 3 წუთი გაქვს შენ ახლა მაინტერესებს მიშა ბეიშვილს ეკითხები სპორტულ ჟურნალისტს ვიცე-პრეზიდენტს ფეხბურთის მატჩები მოდის. კი ბატონო. 4 გუნდი მონაწილეობს. ახლა ვიცი რომ მიშა ძალიან ეხერხება პროგნოზები. ესე იგი გორის დილა, თბილისის დინამო, თბილისის იბერია და ქუთაისის ტორპედო. ჩვენ ყველას გვინდა რომ 4 გუნდი გავიდეს შემდეგ ეტაპზე. შენი აზრი? სხვა გზა არ აქვს. ჩვენ უკვე იმდენად დავიწიეთ რეიტინგში რომ მომდევნო წელს გვიწევს რომ მხოლოდ 3 გუნდით ვიქნებით ევროტურნირებზე წარმოდგენილი იმის მიუხედავად წელს რა მოხდება მაგრამ მომავლისათვის იმის უკვე აი წელს თუ ჩვენ კარგად გამოვალთ და მოვახერთ თუნდაც ერთ-ერთი გუნდი მოახერხებს ჯგუფურ ეტაპის ბარიერის დაძლევას უკვე ისე 4 გუნდის კვოტა დაგვიბრუნდება და გამომდინარე რომ არც თუ ისე ძლიერი მეტოქეები გვარგუნა როგორც იქნა ამჯერად შედარებით კი ბატონო ტიტულების მიხედვით ნუ ალბათ ყველაზე ძლიერი ესეთი მეტოქე ყავს ქუთაისის ტორპედოს აზერბაიჯანის ზირასახით თუმცა კი მანდაც ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს კარგი სატრანსფერო პოლიტიკა აწარმოა კლუბის მენეჯმენტმა და დიდი იმედი გვაქვს რომ ცოტა უპირატესობა მაინც ტორპედოს მხარეზე იქნება და შევძლებთ ამ ბარიერის დაძლევას და 4 გუნდი მოახერხებს შემდეგ ეტაპზე გადასვლას უნდა ითქვას რომ იქაც უკვე ცნობილია მეტოქეები 8-9 ივლისი 15-16 კი ბატონო და უკვე შემდეგი ეტაპის მეტოქეები სავარაუდო ასევე წყვილებიდან გამომდინარე ცნობილია და ფიქრობ იქაც არ არის წარმოუდგენელი და რაღაცა გადაულახავი არც ერთი გუნდის ბარიერი და მართლაც წელს მაინც მოვახდენთ ამ რაღაცა გარღვევა და ჩვენი რომელიმე გუნდი შეიძლება 2-იც მოხვდეს ამ ჯგუფურ ეტაპზე ძალიან დიდი იმედი გვაქვს პლუს ამას რამდენიმე კარგი ტრანსფერი განხორციელდა და ნაკრებზეც რო ვიფიქროთ იცით რომ გიორგი ჩაკვეტაძე ჩემპიონშიპიდან ბრიტანეთის ჩემპიონშიპიდან გადავიდა უდინეზეში სერიაში რაც კარიერულად რა თქმა უნდა წინ გადადგმული ნაბიჯია გიორგი ჩაკვეტაძე გარსკნდება კი ბატონო ასევე ბუნდესლიგაში გადავიდა ლუკა ლოჩოშვილი კიონთან გააფორმა ძალიან გავხარდა კრისტიანო რონალდოს რომ ლუკა გადავიდა იქ გახსოვთ ის მატჩი პორტუგალია საქართველოს ევროპის ჩემპიონატზე იქიდან ახსოვს მოინადირა ასე ვთქვათ და იქიდან ახსოვს კრისტიანოს რომ როგორი ფეხბურთელია ლუკა წარმატებები მას წარმატებები სერიოზული განაცხადი გააკეთა ხოლმე იმედი მაქვს რომ 2 გუნდი ჩვენი ქართული გუნდი ამ ევროპულ ეტაპამდე მიაღწევს მით უმეტეს ახლა ტელემაყურები ზოგიერთი იტყვის ახლა სოფლიო ჩემპიონატი მაგრამ მოგიწევს გადართვა ამ პროგნოზები არ არის დასჯადი ხარ არის დასჯადი არა ალბათ სოფლიო ჩემპიონატსაც შეიძლება გამოვეხმაუროთ მე და ძალიან ბევრი ევროპელი 30 წამი გაქვს მიშა უკმაყოფილოა იმით რომ ევროპა მხოლოდ 5 გუნდით არის წარმოდგენილი 48-ში ეხლა ასეთი ვითარება გვაქვს რომ მეროთფინალში უკვე გასულია 5 ევროპული გუნდი დიდი ალბათობა იმისა რომ შვეიცარიაც გავიდეს და მაშინ მეოთხედფინალები 8 გუნდში 6 იქნება ევროპული რაც 75%-ია საერთო მოცულობის და თქვენ ითხოვთ რომ ევროპას სოფლიო ჩემპიონატზე მეტი ადგილი გქონდეს აბსოლუტურად ხა 15 ადგილით გეთანხმებით მიშელ ამის შეგაწყვეტინებთ სპეციალური მის გვერდს ნახავთ დეტალურად არის ის ახსნილი მიხეილ აბაიშვილის გვერდზე შეხვალთ ძვირფასო ტელემაყურებელო და რადიოსმენელებო ჩვენი გადაცემის დრო თითქმის ამოიწურა კიდევ ერთხელ შეგახსენეთ პირდაპირ ეთერში იყო კომენტატორ რეკორდსმენი საქართველოს დამსახურებული წნელის თბილისის საპატიო მოქალაქის ბატონ ჯამლეთ ხუხაშვილის სახელობის საავტორო სპორტული ტელეგადაცემა რომლის ამყვანი ვარ მე სოხუმელი ჟურნალისტი თენგიზ პაჭკორია გადაცემის სტუმრები იყვნენ ბატონი ვლადიმერ შენგელია საერთაშორისო კატეგორიის მსაჯი კონტაქტურ კარატეში საქართველოს კონტაქტური კარატეს ფედერაციის
ეროვნული ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის კონტაქტური კარატეს ფედერაციის პრეზიდენტი. დიდი მადლობა ბატონო ვლადიმერ. აი საჯობით დავიწყე ახლა უფრო მაღალ მწერვალზე ავიყვანე ეს თავარი. და ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარი იყო მიხეილ აბაიშვილი, საქართველოს სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი. გადაცემის თემები იყო კალათბურთი ჩვენი ნაკრების უდიდესი წარმატება ესპანეთთან, სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციის დღე, ფეხბურთზეც ვისაუბრეთ, რასაკვირველია კარატეზე და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის როლზე ქართული კარატეს განვითარებაში. დიდი მადლობა ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, გისურვებთ ჯანმრთელობას და წარმატებებს. აბაულა.